Камарджова. Мы вар Александра Кипшизе. Вар Шудит Лис. Мы хшира сухуры прайм шоус. Да, эхам не дава хасия то там куанеби. Ну и гавс Дональд Трампс. Камы куребам кацрат. Хо, чанзия, цота. Киде кай босия, сатуалит мгавс мэ. Боло, эхам болос витвой. Да, чем я зрит, ძალიან წარმატებული ბიჭია და არ აქვს ну მე ისე ვიტყვი რომ ანუ ხასიათი კი აქვს სიცილი და რაღაცა მაგრამ ზოგჯერ თავის სიცილს ანუ არ გამოაჩენს გარეთ ხო ნინი ბადურაშვილი არის ძალიან კაი მომღერალი კიდე ჩემი აზრით ძალიან ლამაზია ესე ვიტყვი. როცა გადაცემაში ზის, არ ფიქრობს გადაცემაზე, მგონია რომ სხვა რამეზე ფიქრობს. კიდე არაცლის არავის ლაპარაკს, ულ ლაპარაკობს რამეზე. ხო. აცადე. ეხა დავახასიათებ ნინოს ექიმს. ნინო ექიმი სულ გადაცემაზე ამბობს რომ ეწოდება მელაკუნდებიო. არ შეიძლება თუ ცხოველები გიყვარს ერთადერთი მაქედან აირჩიო და მაგის თან გეცვას ტყავისგან რაღაცა და ან ბეწვებიანი, იმიტომ რომ გამოიმოზნაეთ რა, რისგან კეთდება ეს, იქნება ცხოველებს აძრობენ. ახლა ვახასიათებ სალომე ხუჭუჭას. მე რომ მაგის ხელა ვიყო, ცოლად მოვიყვანდი. ის კი ლამაზია ძალიან. კიდე რაც არ უნდა ჩაიცოს, მაინც ლამაზია, იმიტომ რომ ანუ არ გამოიყურება რომ აი მაკიაჟს იკეთებს და რაღაც ეგეთი, ანუ ჩვეულებრივ გოგოა, მაგრამ ძალიან ლამაზია. ანრი ჯოხაძე ძალიან ზარმაცია, იმიტომ რომ მე მაგის კლიპში ვიყავი და მაგ მხეცმა არ დატო ჩემი კლიპი. ზოგადად ზარმაცია, მაგრამ ამონტაჟებს 1-3 წელი, 3 წელი გავიდა მაგ ხო, მაგ კლიპიდან. კლიპს თამაშობდი მაგის ბავშვობას, ხო? ანრი კი ვიცი რომ ძალიან პროფესიონალია, მაგრამ როცა გავიზრდები მაგის საქმეში არ ჩავერევი, რომ მართლა კი ძალიან ჭკვიანია, მაგრამ ყველაფერი არ გამოსდის და უნდა ელოდო მე მგონი წლები, რომ რამე გამოუვიდეს, ხო? ეხა დავახასიათებ მაკასას. ძალიან გავს ფორსაჟი სპიჩს, ხო? და კიდე ანუ გამოიყურება აი ჯანზე, გონია რომ სუდადის აი სპორტმენისავი, მაგრამ არ გამო ანუ ძალაში ძლიერია, მაგრამ გამოიყურება როგორც ანუ არც ისე ძლიერი. კიდე ქაოს ძალიან ხუთოსან ბიჭს, კიდე ანუ ძალიან მკაცრია და მოხდებოდა მაგას შეყვარებული, რა თქმა უნდა, ნინი ბადურაშვილი. და თუ სტატისტიკა დაგაინტერესებს, მიმართეთ ირაკლის.